დაწესებული მასა რა ის რომ მქონდა ამდენ ხანს უფლება თავისუფლად გადავადგილებული ხარ და გადამეღო ყველაფერი რაც შეიძლება ოღონდ ეს ერთი წუთი ხელის შეშლის გარეშე დია ხელის შეშლა მოტივაცია ნახერა იყო შემოსული რა მოტივაცია იყო რომ ამომრჩეველზე ზეწოლა შეიძლება იყოს ვენეციის რა არის ამომრჩეველი არ მაინტერესებს ამ ვენეციის კომისია გოჩა გოჩა ერთი წუთი შეეძლო თუ არა ეხლა შენ არ გინდა ესეთი რაღაცები როდესაც პარლამენტმა მიიღო საარჩევნო კოდექსში ცვლილებები იქ როცა ჩაიწერა მყაფიო ვენეციის კომისიის დასკვნა მაშინ არსებობდა და თუ პარლამენტს უნდოდა გათვალისწინება გაითვალისწინებს თქვენ პარლამენტზე ზემოთ გოჩა კარგი გასაგებია ან ერთი წუთი მაშინ მანდ მეორე გოჩა ერთი წუთი მაცალე და მათქმელი მაცალე და მათქმელი გოჩა მაცალე და მათქმელი თუ თქვენ ეს გადაწყვეტილება მიიღეთ იმიტომ რომ რომელიღაც პოლიტიკურ პარტიას რაღაცეების საშუალება არ მიეცეს გაგწყვეტეთ არა არა ყველას არა არ მიეცემა თქვენ გაგწყვეტეთ ენჯიოები და მედიები დავიკითხე საარჩევნო იმის გადაღების უფლება კაბინის რატო აღარ აქვს უნალეს რატო აღარ აქვს კაბინის კაბინაში რომ შედის 7 ადამიანი და მე რომ მქონდა დღემდე გადაღების უფლება რატო ამიკრძალა ეს უფლება გეკითხები კონკრეტული პასუხი მაქვს საარჩევნო პროცესის საარჩევნო პროცესია ის რომ 7 გოჩა არის თუ არა დარღვევა როცა 7 კაცი შედის კაბინაში ხმის მისაცემად და ვინ ვერიებს ამ ჟურნალისტი იმიტომ რომ პირდაპირ ჩაწერეთ დადგენილებაში რომ კაბინის გადაღება გარედან არ შეიძლება. აგერი ლაპარაკი. დაზია ლაპარაკი წერია. აგერია კენჭისყრის შენობაში კენჭისყრის კაბინის ფოტო ვიდეო გადაღება. რას ნიშნავს გოჩა ეს? გარედან არის. რას ნიშნავს ეს გოჩა? ესა ფარულობაზეა ლაპარაკი. ფარული, ფარული კოდექსი წერია. არ არასდროს. მაგას კოდექსი მიერებული. ეს რა? 7 კაც კომისიის თავმჯდომარე რო შეყვება ხოლმე უმცირესობები დასახლებულ უბნებს. ამას როგორ გეკითხები? ვინ ვერიღებს ამას? ვერიღებს პირდაპირ აკრძალე. გუშინ შენ პირდაპირ აკრძალე. დაუშვებელია კენჭისყრის შენობაში კენჭისყრის კაბინის ფოტო ვიდეო გადაღება. რას ნიშნავს მითხარი ეს? რამე სხვას ნიშნავს? რას ნიშნავს გოჩა ეს? ხო. როდესაც მიწერო 10 წუთი მაქვს უფლება. გავიგერო დარღვევა. შემოვედი 10 წუთი გადავედი გადავიღე ის ინციდენტი გავედი. მეორე ჯერ მოხდა იმავე უბანზე დარღვევა. მე ვეღარ შემოვდივარ აი ამ დადგენილებით ჩიგნით. რა არ არის? რა არ არის? გოჩა რულზე ვინც დგას იმას? არა. რას ლაპარაკობ? შენ არ დაგიკითხავს რას მიეც ხმა? არ დაგიკითხავს ეხლა. რა მაგდა? რას ლაპარაკობ? წერია. ამაზე რასაც ამოგდნენ ესენ. ეხლა სტაციონარული. ერთი და იგივე პრესის და მასობრივი ინფორმაციის სხვა საშუალებას უფლება აქვს ერთ საარჩევნო უბანში კენჭისყრის პროცესის განმავლობაში ფოტო ვიდეო გადაღება ერთხელ აწარმოოს არაუმეტეს 10 წუთისა. თუ აღნიშნულ წარმომადგენელს აქვს სრული ფოტო ვიდეო გადაღება აწარმოოს 10 წუთზე მეტი ხნის განმავლობაში მაშინ ის ვალდებულია დაიკავოს კენჭისყრის. მაგრამ მე თუ ვარ ერთი კამერით და მიწევს რამდენიმე უბანში მუშაობა და ვტოვებ ერთხელ მეორეჯერ ვეღარ შემოვდივარ. ეს რა არის? არის თუ არა ეს ჩვენი შეზღუდვა? ეგ მომენტი. არის თუ არა ეს ჩემი შეზღუდვა? არის. რატო ვხუდავ მე ეს? იმიტომ რომ ამ შეზღუდვაში ყველაზე მთავარი რაც იყო ჩემთვის ის რომ არ მოხდეს გაყალბება და ის რომ მთლიანი გაყალბება იყოს, ამით ამას ვაკეთებ. 3500 უბანზე ერთი წუთი. ვიდეო თვალი მოხსენით თქვენი გადაწყვეტილებით, ხო? 3500 უბანზე იღებ პასუხისმგებლობა. თქვენი რეკომენდაცია იყო ვენეციის კომისიის მერე. იქ საიდანაც ჩანს მთელი პროცესი? აღწერია რომ მხოლოდ 5 უნდა ჩანდეს, ხო არაფერი. პროცესი და 5 რატო ჩაიდო მაგდა, იცი? მარტივი რამე იყო. ისევ იმის გამო რომ არ წაიყვა ამ და გამასაკეთებელი. აი აქ დგას 5, ეს არის კამერა. ჩამოვეფარე და ჩავტენე. როგორ იღებს კამერა, რომელსაც მოძრაობის უფლება არ აქვს? მითხარი. როგორ მიხარი? რომელიმე იმას გააჩერებს, რომ როცა ფაქტია. აუ, კანო, დავარგე თქვენი დაგეგმილება. დავარგე, ეს შენი კამერა როიღებს იმის გარდა ნებისმიერ ადამიანს ხო შეგვა უფლება და ხო იმას სამი. რა საწერია, რომ მე ფოტო აპარატი 1 წუთი მაცალე. დღეს დილას მოვისმინე შენი თავმჯდომრის განცხადება აქ ცესკოს თავმჯდომრის, რომ თურმე ადამიანებს, რომლებიც ვართ და არ გვაქვს აი ესეთი კამერა ან რამე სხვა, შეგვიძლია ტელეფონით გადაღება მაჩვენ დადგენილებაში საწერი. მაჩვენე დაგეგმილებაში. გოჩა მაჩვენე და გოჩა პარული არ, პარული არ არის ტელეფონი გადაღება. ამიტომ ვარ ყოფილი პარული და მე როშე მო პარული კამერა. არ აღიარა ეს რომ. გოჩა, აი ტელეფონი და ვიღებ ამის. მითხარი, როდესაც მე ტელეფონით ვიღებ და არ დგევარ იმ ადგილას, სადაც გამომიყო უბანა. საწერია ეს რომ ამის უფლება მაქვს, ამანახე. აჰა, შენ მიღებული დაწერილია, რასაც მიეცხმა. იპოვე. ამაზე არის, მაგდა ლაპარაკი არ წერია. არა, ეს და ვაღიარებინე კიდევ. ხო, იმას ხო ვიღაცის პოლიტიკურ ანგარიშს სწორებას შეწირეთ მთელი მედია და ენჯეო. არა, ეს ამას ნიშნავს.